აი ახლა მინდა აი ისევე იმ ტვინგახურებულებისა, ვინც რუსეთს ეთბიან და ევროპა არ გვინდაო. ახლა მე ვარ ერთ-ერთ ოჯახში, ბავშვი არის 16 წლის ხარ ხო ბიძი? 17 ის. 17 წლისაა, სწავლობს სკოლაში და მას 16 წლიდან აქვს მუშაობის უფლება და მუშაობს ჩვეულებრივ 15 წლიდან. ნუ 15 წლიდან რამდენი წელია უკვე რომ მუშაობ? რამდენი ხანი? 2 წელია უკვე რომ მუშაობ, ხო? და მინდა გითხრათ, რომ აი ასეთ ბავშვებს, რომელიც ასე ადრეულ ასაკში მუშაობენ, არ ექვითებათ არაფერი, აბსოლუტურად, არ შემოსამო არაფერი, აბსოლუტურად არაფერი და სრულ ხელფას რამდენს იღებს საათში? 14 ევროს. 14 ევროს საათში. 28-ს. და კვირა დღეს 28 ევროს. ორმაგს. ორმაგს იღებს კვირა დღესაც თუ იმუშავებს და ნუ აი ნუ წარმოიდგინეთ ახლა, აი ესაა ევროპა, მეგობრებო, და ვისაც თქვენი შულებისთვის გინდათ ბედნიერება და გინდათ რომ იცხოვროს ამნაირ პირობებში, კეთილი ვინებოთ, შევცვალოთ ხელისუფლება და წავიდეთ ევროპისკენ. მადლობთ ყურადღებას, გაგვიმარჯოს. გაიხარეთ, გაიხარეთ, გაიხარეთ. Happy birthday. აბა გაუმარჯოს საქართველოს.